Ruslan İbrahimovskaya dres sugdiçia şendeba 7 saçqorobeli korpusi devnili ojakhebistvis gaqotnul ikneba 1700-i ojakhistvis tvenisit rom telyamtslebis gamolobashi zalyan aktivrat mindinarobs shesabamisi samoshalobi 1000-obit devnuma ojakhma miigo khirseuli saçqorisi svadasva lokatsiase tam protsess gagzeleba aris es Ruslan proyekti romelis dres iqeba ganzakutrebulad mishnelovania ham proyektis daqeba dres ak sugdiçi ვინაიდან მოგეხსენებათ რომ სახელმწიფოს აქვს კონკრეტული მოვალეობები დევნილ მოსახლეობასთან მიმართებაში განსახლების თვალსაზრისით და ეს იქნება მართლაც ძალზედ მასშტაბური პროექტი რომლის ფარგლებშიც დაახლოებით 1700 საქართველოს მოქალაქე ოჯახი მიიღებს ბინას დევნილი მოსახლეობა იქნება ეს მნიშვნელოვანი არაუბრალოდ მისი მასშტაბით, არამედ პრაქტიკულად ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი მთლიანად ამალდებულების შესრულების მიმართულებით. პროექტი მოიცავს 7 საცხოვრებელ კორპუსს, საიდანაც 6 გახლავთ 11 სართულიანი და 1 12 სართულიანი, სულ გათვალისწინებული 1754 მაცხოვრებელზე. პროექტი მთავრდება რემონტით და მოიცავს ასევე პარკებსაც, გასართობ სივრცესაც, საპარკინგო სივრცესაც და ბავშვთა სხვადასხვა ტიპის გასართობ ატრაქციონებს.